გამარჯობა. საქართველოს გიზაუჯარმელი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან რამოდენიმე სიტყვით სახლის და კერძო უძრავი ქონების შეძენის პროცესზე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვიმედოვნებ, რომ ეს პატარა ვიდეო ჩანაწერი პირველ რიგში დაეხმარება ჩემს თანამემამულეებს, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობენ და ფიქრობენ უძრავი ქონების შეძენაზე. უძრავი ქონების შეძენის პროცესს მე რამოდენიმე ნაწილად დავყოფდი. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის მომზადება ამისათვის და მომზადება მოიცავს რამოდენიმე გადაწყვეტილების მიღებას. პირველ რიგში უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება იმის შესახებ, თუ ზუსტად გადაწყვიტეთ ის, რომ გინდათ უძრავი ქონების შეძენა. თუ რითი არის გამოწვეული თქვენი უძრავი ქონების შეძენის სურვილი და რა мотиваცია გამოძრავებთ ამისათვის. ეს შეიძლება იყოს გამოწვეული ახალი სამუშაოს მიღებით, ან ამ ახალ სამუშაოსთან დაკავშირებული გადაადგილებით, ლოკაციის გამოცვლა, ან ოჯახის ზრდით, შემცირებით და ასე შემდეგ. ან სულაც უბრალოდ რო შევხედოთ, შეიძლება თქვენ უკვე დიდი ხანია ქირაობთ და უბრალოდ გადაწყვიტეთ, რომ აღარ გინდათ ფულის გადაყრა ჰაერზე და ამიტომ გინდათ, რომ გქონდეთ თქვენი საკუთარი უძრავი ქონება და შექმნათ თქვენი საკუთარი სიმდიდრე. შეიძლება უკვე ფლობთ კიდევაც უძრავ ქონებას და ფიქრობთ იმაზე, რომ ან უფრო დიდი ფართობის უძრავი ქონება შეიძინოთ, ან უფრო ნაკლები ფართობის უძრავი ქონება შეიძინოთ და ამ შემთხვევაში გადასაწყვეტია ის, რომელი პროცესი უნდა ჩატარდეს პირველი. ჯერ უნდა შეიძინოთ და მერე გაყიდოთ თქვენი უძრავი ქონება, ან ჯერ უნდა გაყიდოთ თქვენი უძრავი ქონება და მერე შეიძინოთ. უმცირესობას ამერიკაში აქვს შესაძლებლობა იმის, რომ შეიძინოს უძრავი ქონება ისე, რომ არ გაყიდოს უძრავი ქონება, რომელშიც ახლა ცხოვრობენ. ან უბრალოდ შეიძინოს უძრავი ქონება, გადავიდეს და იქ სადაც ცხოვრობენ, მერე გააქირავოს და ამით დამატებით შემოსავალი შეიქმნან. ეს შესაძლებლობაც გასათვალისწინებელია. დადგება დრო იმისათვის, რომ შეხვდეთ უძრავი ქონების პროფესიონალს. უძრავი ქონების პროფესიონალებს ამერიკაში, როგორც წესი, რეალტორებს ეძახიან. პირველ რიგში მინდა მოგიწოდოთ, რომ მოიწიოთ ქართულად მოსაუბრე რეალტორი თქვენს რეგიონში, ან თქვენს ქალაქში. დარწმუნებული ვარ, საკმაო რაოდენობით ქართველი რეალტორები მოღვაწეობენ, განსაკუთრებით იქ, სადაც ქართველების რიცხვი მაღალია. მე პირადად ვიცნობ რამოდენიმე ასეთ რეალტორს, ძალიან კარგ ადამიანებს. თუ ჩემი დახმარება დაგჭირდათ, დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით, დამიკომენტეთ, დაგიკავშირდებით და მოგცემთ დაზუსტებულ კონტაქტს. აუცილებლად მოისაუბრეთ ის, რომ იმუშაოთ მხოლოდ ერთ რეალტორთან. არც თუ ისე ლოიალური და ჭკვიანურია ერთი რეალტორიდან მეორე რეალტორზე ხტუნაობა და აქეთ იქით მონაცვლეობა. ეს უბრალოდ არც თქვენ არ მოგცემთ საშუალებას, რომ მოიძიოთ საუკეთესო სახლი და თვითონ იმ პროფესიონალსაც, რომელიც თქვენზე ფიქრობს, არ ექნება мотиваცია, რომ მხოლოდ თქვენზე იფიქროს. აქ არის უბრალო ლოიალურობის საკითხი და მე ვფიქრობ, რომ თუ ნორმალურ წარმატებულ პროფესიონალთან ერთად მოგიწევთ მუშაობა, ეს უნდა იყოს ბუნებრივი, რომ არ გადაუხიოთ და ყოველთვის იმუშაოთ ერთი და იგივე ადამიანთან. იმიტომ რომ ეს ადამიანი კვენს მომსახურეობაში აქსოს ძალიან დიდ ემოციურ და დროის კაპიტალს და იმედია, რომ თქვენ ამას დაუფასებთ და ლოიალურობით უპასუხებთ. აუცილებლად შეხვდით იმ რეალტორს, ან რამოდენიმე რეალტორს დასაწყისში, თუ არიცით ვინ აირჩიოთ, შეეკითხეთ ბევრი შეკითხვა, რომელიც შეიძლება გქონდეთ უძრავი ქონების შესახებ. და როდესაც თავს კომფორტულად იგრძნობთ, მაშინ გააკეთეთ თქვენი არჩევანი. შეეკითხეთ buyer agency-ს შესახებ. Buyer agency არის ესეთი ცნება, რომელიც განმარტავს იმას, რომ ეს აგენტი იმუშავებს მხოლოდ თქვენთვის და თქვენ იმუშავებთ მხოლოდ ამ აგენტთან უძრავი ქონების შეძენის პროცესში. Buyer agency არის დოკუმენტი, რომელიც არის კონტრაქტი და ეს კონტრაქტი განსაზღვრავს ვადას, თუ რანაირ სახლებს ეძებთ, რანაირ უძრავ ქონებას ეძებთ და გარკვეულ სხვა ნიუანს, რომელიც დაკავშირებულია ამა თუ იმ უძრავი ქონების მოძიებასთან. კიდევ ერთხელ არ დაგავიწყდეთ, რომ მოისაუბროთ buyer agency. Buyer agency არის კონტრაქტი, რომელიც დგება უძრავი ქონების აგენტსა და მყიდველს შორის. უძრავი ქონების აგენტი გამოდის როგორც თქვენი წარმომადგენელი თქვენს მომავალ ტრანსაქციებში და უძრავი ქონების მოძიებაში.
უძრავი ქონების აგენტი, რომელიც არის თქვენი შესყიდვის აგენტი, იხემძღვანელებს თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე და იქნება თქვენი წარმომადგენელი მოლაპარაკებებში გამყიდველ მხარესთან. როდესაც უძრავი ქონების აგენტს შეხვდებით, აუცილებლად შეეცადეთ მიიპატიჟოთ საკუთარ სახლში. გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ როდესაც ადამიანი თქვენ სახლში აღმოჩნდება, ადამიანს, განსაკუთრებით უძრავი ქონების პროფესიონალს, შესაძლებლობა აქვს გაიგოს თქვენ შესახებ. მიხვდეს თუ როგორ გაქვთ მოწყობილი თქვენი სახლი, მიხვდეს თუ რანაირი სტილის ინტერიერი მოგწონთ. საოჯახო ვითარებაში შეგეკითხოთ ბევრი ის კითხვა, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ რას ეძებთ. გაესაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორი მომავალი უძრავი ქონების ყიდვის სურვილი გაქვთ. თუ არ შეგიძლიათ სახლში მოპატიჟება, არც ეს არის პრობლემა, შეხვდით უძრავი ქონების ოფისში ან სულაც სადმე კაფეში და მოისაუბრებთ ყოველ იმ დეტალზე და წვრილმანზე, რომელიც აუცილებელი არის თქვენთვის, რომ თქვენს მომავალ უძრავ ქონებას გააჩნდეს. აგენტის არჩევის შემდეგ, შემდეგი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნებოდა, რომ უზრუნველყოთ თქვენი დაფინანსების წყარო. ხედველობაში მაქვს შეხვედრა და საუბარი ბანკირთან ან lender, ასე ეძახიან ამერიკაში, lender and mortgage professionals, ასე ეძახიან. ეს არის პროფესიონალი, რომელიც მუშაობს დაფინანსების სფეროში, რომელსაც გააჩნია წვდომა სხვადასხვა დაფინანსების პროგრამებთან და რომელიც აღჭურვილი არის ყველა იმ ცოდნით და ტექნიკური საშუალებებით, რომ თქვენ მიგითითოთ იმის შესახებ, თუ რა რაოდენობის თანხის კრედიტირების მიღება შეგიძლიათ. ეს არის აუცილებელი პროცესი იმისათვის, რომ თქვენ მერე განსაზღვროთ, რა რაოდენობის თანხა შეგიძლიათ დახარჯოთ, რომ შეიძინოთ თქვენი მომავალი უძრავი ქონება. არის სხვადასხვა პროგრამები ამერიკის შეერთებულ შტატებში, რა თქმა უნდა, ტრადიციული და ყველაზე განვითარებული და ყველაზე გავრცელებული არის თვითმონაწილეობის 20% და დანარჩენი თანხის კრედიტით დაფინანსება. მაგრამ ასევე არის სხვადასხვა პროგრამები, სადაც შეიძლება ძალიან პატარა თვით დაფინანსებით მიღება კრედიტირების. არის სახელმწიფო პროგრამები, მათ შორის არის პროგრამა, რომელსაც ჰქვია FHA loan. FHA loan არის სახელმწიფო პროგრამა. აქვს გარკვეული მკაცრი პირობები და მოთხოვნები იმ უძრავი ქონების მიმართ, რომელსაც თქვენ იძენთ, მაგრამ თქვენს უძრავი ქონების პროფესიონალს, ანუ თქვენს რეალტორს ეცოდინება, რომელი სახლები გაჩვენოთ, იქიდან გამომდინარე, თუ თქვენ რომელ დაფინანსების პროგრამაში ღებულობთ მონაწილეობას. ანუ მიმიხვდით, ხო, პირველ რიგში მიდიხართ აგენტთან, ქირაობთ აგენტს, მერე მიდიხართ ბანკირთან და აი ეს ბანკირი უკვე შემოგთავაზებს სხვადასხვა პროგრამას. ასევე არსებობს პროგრამები, რომლებიც არის ნულოვანი დაფინანსებით, ანუ დიახაც საერთოდ არ გჭირდებათ არავითარი თანხა, ის კი არა იმის გამო, რომ გარკვეული შესყიდვის ხარჯები დაიფაროს ასეთ პროგრამებში ხშირად, როდესაც შესყიდვის წინადადებას ადგენთ, შეიძლება გამყიდველს მოსთხოვოთ, რომ დაგიფინანსოთ თქვენი შესყიდვის ხარჯები. დიახ, ამერიკაში ეს იშვიათობა არ არის, საკმაოდ გავრცელებული თემაა და საკმაოდ ხშირად ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს ისეთი დიდი შემოსავალი, არც აქვთ დიდი დანაზოგი, მაგრამ აქვთ სამსახური, რომელიც უზრუნველყოფს მათ კრედიტის დაფარვას, ამ შემთხვევაში ამ ადამიანებს შეუძლიათ შეიძინონ უძრავი ქონება ნულოვანი დაფინანსებით. ის კი არა, შეიძლება ჯიბიდან საერთოდ არაფრის დადება არ მოუწიოთ, $1 დადებაც არ მოუწიოთ და მაინც შეიძინონ სახლი. რაც შეეხება ნულოვანი დაფინანსების პროგრამებს, მინდა რომ რამოდენიმე სათაური დაიმახსოვროთ ასეთი პროგრამების. VA loan, ანუ VA არის Veteran Affairs Loan, ანუ ადამიანმა, რომელმაც იმსახურა ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებულ ჯარებში, საჰაერო ჯარებში ან საზღვაო ჯარებში, მათ ეძლევათ ეს პრივილეგია, რომ ნულოვანი დაფინანსებით შეიძინონ უძრავი ქონება. ასევე არის USDA loan. USDA loan არის აგრარული პროგრამა, სადაც ადამიანებს აქვს საშუალება შეიძინონ უძრავი ქონება ნულოვანი თვით მონაწილეობის დაფინანსებით იმ ადგილებში, რომელიც ცოტა უფრო მოშორებულია ქალაქის ძირითად ნაწილს და სადაც ადამიანი აპირებს
დასახლებას და წარმოიდგინეთ არ არის აუცილებელი რომ სასოფლო სამეურნეო მოღვაწეობას ეწეოდეს. უბრალოდ არის განსაზღვრული რეგიონები ქალაქის გარშემო, სადაც ამ პროგრამას აკმაყოფილებს და იმის გამო რომ ამერიკის ხელისუფლება და ადგილობრივი ხელისუფლება ყოველთვის ზრუნავს იმაზე რომ ეს რეგიონებიც იყოს დასახლებული, არის ასეთი პროგრამები, რომლებიც გაფინანსებთ ნულოვანი თვით მონაწილეობის გათვალისწინებით. ეს არის წინვალე პროგრამები და ეს შესაძლებელს ხდის ის რაც შეუძლებელი იქნებოდა ნებისმიერ სხვა ქვეყნებში. და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ ის რომ ნაღდი ფული ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ნაღდი ფულია და თუ თქვენ გაგაჩნიათ ნაღდი ფული, რასაც ამერიკელები cash-ს ეძახიან, ყოველთვის შეგიძლიათ შეისყიდოთ უძრავი ქონება on cash, ნაღდი ფულით. როდესაც თქვენ უკვე მზად ხართ იმისათვის რომ სახლი შეიძინოთ, მიიღეთ გარკვეული წერილობითი დასტური იმის შესახებ, რომ თქვენ ამადამ თანხის სახლის შეძენა შეგიძლიათ, ამ წერილს როგორც წესი გასცემს აი ეს პროფესიონალი ბანკირი lender და ამ წერილს როგორც წესი ქვია pre-qualification letter and pre-approval letter. Ну, რა განსხვავება pre-qualification-ში და pre-approval-ში? როდესაც თქვენ იღებთ pre-qualification, ანუ ქართულად თარგმანში ეს გამოდის წინა საკვალიფიკაციო წერილი. წინა საკვალიფიკაციო წერილი ითვალისწინებს იმას, რომ თქვენ მიეცით რაღაც გარკვეული ინფორმაცია ამ ბანკირს და იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელიც თქვენ მიეცით, ეს შეიძლება იყოს სიტყვიერი ინფორმაციაც, რომელიც თქვენ გაეცით, ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ბანკირს შეუძლია გითხრათ, რომ თუ ყველაფერი დადასტურდა, რაც კი თქვენ მომახსენეთ, ამის საფუძველზე მე შემიძლია მოგცეთ ასეთი რაოდენობის თანხა კრედიტად. Pre-approval არის უკვე ხარისხობრივად მაღალი საფეხური კვალიფიკაციის, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ თქვენ უკვე მიუტანეთ ეს ინფორმაცია წერილობით, მიუტანეთ სხვადასხვა დოკუმენტაცია ბანკირს, რომელიც აჩვენებს თვალნათლივ, რომ თქვენ გაგაჩნიათ გარკვეული შემოსავალი, თქვენ გაგაჩნიათ გარკვეული ნაღდი ფული, სამსახური, ასე შემდეგ, ისტორია საკრედიტო და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით და გარკვეული მოძიებების ნიადაგზე, და ეს მოძიებები ხდება თქვენი საკრედიტო ისტორიის, ანუ თქვენ აძლევთ ავტორიზაციას უკვე ბანკის, რომ მოიძიოს თქვენი საკრედიტო ისტორია და იმის მიხედვით თუ რა შემოსავალი გაქვთ, მე უკვე გაიცემა ეს წერილი, რომელსაც ქვია pre-approval letter და აი ეს წერილი შეგიძლიათ წარადგინოთ, როდესაც უკვე იპოვით სახლს და დაამტკიცოთ ამ წერილის საფუძველზე, რომ თქვენ გაქვთ შესყიდვის უნარიანობა. ასე რომ შეიძლება მოგილოცოთ უკვე, თქვენ გაგაჩნიათ pre-qualification letter, ან თქვენ გაგაჩნიათ pre-approval letter და შეგიძლიათ უკვე იფიქროთ იმაზე, თუ რანაირი სახლის შესყიდვა გინდათ. ნუ ახლა შეიძლება სახლს არ ყიდულობდეთ, შეიძლება ყიდულობდეთ უბრალოდ კომერციულ უძრავ ქონებას, ესეც შესაძლებელია, აქ ცოტა სხვა პროცესია, მაგრამ ძირითადად დღეს სახლებზე ვლაპარაკობთ. ქაღალდის ფურცელზე ჩამოწერეთ ყველა ის მნიშვნელოვანი ასპექტი, მნიშვნელოვანი რამ, რომელიც გინდათ რომ თქვენ სახლში იყოს. როდესაც მე ამერიკელებთან მუშაობ, ყოველთვის ვეკითხები, ნუ რა გინდა რომ იყოს შენს მომავალ სახლში? და როგორც წესი ადამიანები მეუბნებიან, ნუ 3 ოთახი, 4 ოთახი, ამდენი სააბაზანო ოთახი, ამდენი ავტოფარეხი, ამხელაოდენობის მიწა, ამდენი ფართობი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი იმისათვის, რომ თქვენ იპოვოთ იდეალური სახლი. მე ყოველთვის ჩავეკითხები ხოლმე ჩემს მყიდველებს, მინდა გავიგო ის გრძნობა, რომელიც მათ უნდათ რომ შეიძინონ მომავალი სახლის სახით. ანუ ის ყველაფერი, თუ რის გამოც ეძებენ ამ ახალ სახლს, ის ყველაფერი, რაც აკლიათ დღევანდელ ცხოვრებაში და ის ყველაფერი, რისთვისაც ღირს ახალ სახლში გადაბარგება. ანუ მივდივართ ისევ ემოციურ მიზეზებამდე, ხო? მე ყოველთვის ვეკითხები, ნუ 3 ოთახი გჭირდებათ რისთვის? რისთვის და იმიტომ, რომ ორი შვილი ყავს, გვინდა რომ ორივე შვილს თავის ოთახი ჰქონდეს საკუთარი. ან 4 ოთახი გჭირდებათ რისთვის? ნუ იმიტომ, რომ ჩვენ ხშირად სტუმრები ყავს, მშობლები მოდიან ღამისათევად ხშირად, ხანდახან ბავშვებს ესტუმრებიან მათი მეგობრები და ამისათვის. ან რისთვის გჭირდებათ დიდი
დიდი მისაღები ოთახი, ნუ გეტყვიან სხვადასხვა მიზეზებს და აი ეს არის თავი ადამიანისთვის, რომ გაიგოს თუ რას ეძებენ ეს ადამიანები და რა სჭირდებათ. ნუ ვიღაცა სახლი შეიძლება ტბის პირას სჭირდება, იმიტომ რომ აქვს ნავი და უყვარს თევზაობა და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებელია, რომ თქვენ განუმარტოთ თქვენ აგენტს რა ემოციური მიზეზების გამო გინდათ ახალი სახლის შეძენა. აქვე შეგიძლიათ აღნიშნოთ ის, რომ გინდათ ახალი სახლი, ან უფრო ისტორიული სახლი, რა თქმა უნდა ადგილმდებარეობა. მე ყოველთვის ვამბობ, რომ უძრავი ქონების 80% განპირობებულია მდებარეობით და ფართობით. მხოლოდ 10%-ია განპირობებული თუ რა მდგომარეობაშია სახლი. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ძველი, შესაკეთებელი, მაგრამ ეს ყველაფერი ფული ღირს და ამის გამოცვლა შეიძლება, მაგრამ ადგილმდებარეობას და ფართობის გამოცვლა საკმაოდ ძნელი რაღაცა. ანუ იმისათვის, რომ ფართობი გაზარდოთ, მათვის მაშინ უნდა მიაშენოთ. ადგილმდებარეობა რომ გამოცვალოთ, უნდა სახლი გადაიტანოთ და ამ შემთხვევაში არ გაამართლებს ის თანხა, ხო? ამიტომ არის ორი უცვლელი კომპონენტი და დანარჩენი არის საკმაოდ ცვალებადი კომპონენტი, რომელიც ადვილად შეიძლება იყოს მოგვარებული საჭირო თანხის არსებობის შემთხვევაში. თქვენ შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ ნადირობა უძრავ ქონებაზე, ნადირობა თქვენს მომავალ სახლზე. ამისათვის დაუკავშირდით თქვენ აგენტს. აგენტს აქვს ძალიან ბევრი შესაძლებლობა იმისათვის, რომ გაფილტროს უძრავი ქონება. ნუ დღევანდელი ტექნოლოგიების საუკუნეში ეს საკმაოდ ადვილია. გაჩვენოთ მხოლოდ ის სახლები, რომლებიც უშუალოდ მოიცავენ იმ კომპონენტებს, რომლებსაც თქვენ ეძებთ ამ სახლში. ახლა თუ თქვენ გჭირდებათ სახლი, სადაც ბუხარია და ეს თქვენთვის აუცილებელია, რა საჭიროა იმ სახლების ნახვა და მოძიება, რომლებშიც ბუხარი არ არის. კი, მესმის შეიძლება ბუხარი დაამონტაჟოთ, მაგრამ თუ გინდათ ქალაქის აღმოსავლეთ ნაწილში იცხოვროთ, იმიტომ რომ თქვენი შვილები ქალაქის აღმოსავლეთ ნაწილში დადიან სკოლაში და თქვენ ზუსტად იცით, რომ ქალაქის დასავლეთ ნაწილში არ გინდათ ცხოვრება, რა აზრი აქვს ახლა ქალაქის დასავლეთ ნაწილში სახლების ძიება? ანუ არის ბევრი ცვალებადი კომპონენტი, მაგრამ თუ თქვენ ძირითად რამეში უკვე ჩამოყალიბდით, მიეცით თქვენს აგენტს მითითება, რომ გაჩვენოთ ის სახლები, რომლებიც უშუალოდ მოიცავენ იმ კომპონენტებს, რომლებიც თქვენ გჭირდებათ. მეტი წილი მყიდველების არ უსმენენ აგენტებს და აგრძელებენ ძიებას სხვადასხვა უძრავი ქონების მოძიების საიტებზე. აქ არის ერთი პრობლემა: როდესაც თქვენ პოულობთ უძრავ ქონებას, ამ უძრავი ქონების სტატუსი ამ საიტებზე არ არის გათვალისწინებული. ანუ თქვენ ხედავთ უძრავ ქონებას, მაგრამ სინამდვილეში ამ უძრავ ქონებას უკვე აქვს გაყიდვის კონტრაქტი მიღებული და უკვე გაყიდულია, მაგრამ მაინც აჩვენებენ იმ ვებგვერდზე იმისათვის, რომ თქვენ მოიძიოთ ინფორმაცია, შეიყვანოთ თქვენი ინფორმაცია და მერე ეს ინფორმაცია ეგზავნება აგენტებს, რომლებიც თქვენ უკვე გიპასუხებენ. Ну, ეს არის ჩვენ ვეძახით ამას lead generation website. ჩვენ აგენტები ამ ვებგვერდებს ფულს უხდით იმისათვის, რომ დაგვაკავშირონ ჩვენს მომავალ მყიდველებთან. ანუ თქვენ შეიძლება მოიძიოთ უძრავი ქონება, მერე მე გიპასუხოთ, მე გითხრათ, რომ იცით რა, ეს უძრავი ქონება უკვე გაყიდულია, მაგრამ მე შემიძლია გაჩვენოთ სხვა უძრავი ქონება და ასე ხდება ჩვენი დაკავშირება. ხვდებით, ხომ? ძალიან ბევრ დროს დაკარგავთ მაინც და ნეგატივი ამაში ის არის, რომ ყოველთვის შეიძლება სხვა აგენტი დაგეკავშირდეთ. და უძრავი ქონება საკმაოდ კომპლექსური სფეროა, როდესაც ყოველთვის სხვა აგენტთან მუშაობთ და თქვენ ხელმოწერილი გაქვთ კონტრაქტი, რომ იმუშავებთ ერთ აგენტთან, აქ შეიძლება ბევრი გაუგებარი სიტუაცია შეიქმნას და არამარტო თქვენი აგენტი აწყენინოთ, არამედ თქვენ თვითონაც ვერ მიიღოთ ის მომსახურეობა, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, კი ბატონო, მოიძიეთ რამდენიც გინდა უძრავი ქონების ვებგვერდებზე თქვენი ინფორმაცია, მაგრამ როდესაც სახლს იპოვით და რომელიც დაგაინტერესებთ, გადაუგზავნეთ თქვენს აგენტს, მაგრამ არ შეიყვანოთ თქვენი მონაცემები ამ უძრავი ქონების საიტზე და არ მოითხოვოთ, რომ აგენტი თქვენ დაგიკავშირდეთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უბრალოდ შეიძლება ეს აგენტი არ აღმოჩნდეს, ის აგენტი, ვინც თქვენი წარმომადგენელია. მიმიხვდით, ხო? ისევ ლოიალურობიდან და ისევ სერვისის მხრიდან გამომდინარე, რომ უკეთესია, რომ თქვენ იმუშაოთ ერთ აგენტთან. მოიძიეთ ქონება, უძრავი ქონება, მოგეწონათ, გაუგზავნეთ ტექსტშეტყობინება ან იმეილი, ან დაუშეარეთ თქვენ აგენტს და ის უკვე იქიდან დაგეხმარებათ. გაიგებს, არის უკვე გაყიდული, არის ჯერ კიდევ გაყიდვაში, დანიშნავს თქვენს
პაემანს ასე ვთქვათ, რომ განახოთ ეს სახლი, ხო? მთელ სიას მიგზავნიან, ვთქვათ, 20 სახლის სიას და ამ 20 სახლიდან მხოლოდ შეიძლება 3 სახლი იყოს აქტიურად გაყიდვაში. დანარჩენები უკვე გაყიდულია. რამე თუ დღევანდელი უძრავი ქონების ბაზარი საკმაოდ სწრაფად მოძრავია, ყველაფერი იყიდება ძალიან სწრაფად და ამიტომ ჯობი აგენტთან იმუშაოთ. გარდა ამისა, აგენტს აქვს შესაძლებლობა, რომ გამოგიგზავნოთ სპეციალური ალერტის სახით, ანუ იმეილის გზავნილების სახით გამოგიგზავნოთ აპდეიტი ყოველ სიახლეზე უძრავი ქონების ბაზარზე და ეს აპდეიტი იქნება ცოცხალ დროში, real time, ანუ როდესაც თქვენ იმეილს მიიღებთ, თქვენ ხართ ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელიც მიიღებს ამ შეტყობინებას და იცით, რომ იმ მომენტში ის სახლი გაყიდვაშია და უფრო სწრაფად შეიძინოთ ის სახლი ვიდრე სხვა თქვენმა კონკურენტმა. როდესაც თქვენ ხანგრძლივი ან მოკლე პროცესის შემდეგ მიაგენეთ იმ სახლს, რომელიც თქვენ მოგწონთ, დგება იმის დრო, რომ თქვენ აგენტთან ერთად შეადგინოთ შესყიდვის წინადადება. ამერიკაში ამას ქვია offer to purchase and purchase agreement. დაიმახსოვრეთ, offer to purchase ან სხვა ადგილებში, სხვადასხვა შტატებში ეძახიან purchase agreement. offer to purchase არის შესყიდვის წინადადება, რაც არის კონტრაქტი, ანუ დგება კონტრაქტი იმის შესახებ, თუ რამდენად გინდათ ამ სახლის შესყიდვა, რამდენ დროს აძლევთ გამყიდველს, რომ გიპასუხოთ ამ თქვენს შემოთავაზებაზე, როდის გინდათ დახუროთ ეს ტრანსაქცია, როდის გინდათ გადასახლდეთ ამ ახალ სახლში, რამდენი დრო გჭირდებათ იმისათვის, რომ მიიღოთ დაფინანსების საბოლოო გადაწყვეტილება, რამდენი დრო გჭირდებათ იმისათვის, რომ ჩაატაროთ სახლის ინსპექცია და მოიძიოთ ხარვეზებზე და ბევრი სხვა ნიუანსი, რომელიც შეიძლება იყოს გათვალისწინებული ტრანსაქციაში. თვითონ კონტრაქტი, რომელიც არის შტატის მიერ შემუშავებული ფორმა, ანუ ეს არის ბლანკი, ასე ვთქვათ, ხო, ესეთი ფორმა მოიცავს ჩემ შტატში, პირადად ვისკონსინის შტატში მოიცავს სადღაც 9 ფურცელს და ეს 9 ფურცელი არის ძალიან დიდი აღთქინებით და დიდი შრომით შექმნილი დოკუმენტი, სადაც მონაწილეობა მიიღო მინიმუმ 100-მა სხვადასხვა ადვოკატმა და სხვადასხვა ასოციაციის წარმომადგენლებმა, დაფინანსებიდან დაწყებული, უძრავი ქონების სფეროთი დამთავრებული. და ეს დოკუმენტი საკმაოდ კომპლექსურია და ის ითვალისწინებს ყველაფერს. აი მაგალითად, შედარებისთვის გეტყვით, რომ არის ასეთი გრაფა ამ კონტრაქტში, რომელიც ითვალისწინებს იმასაც კი, რომ მყიდველს აქვს უფლება, რომ ჩაატაროს ინსპექცია სინესტის რაოდენობის განსაზღვრის შესახებ. ასევე ჩაატაროს ინსპექცია სახლის, რომ გამოიძიოს ელექტროსისტემები, გამოიძიოს საქვაბის მუშაობის გამართულობა, გამოიძიოს ასევე არის თუ არა საღებავში, რომლითაც არის შეღებილი ეს სახლი, არის თუ არა ამ საღებავში ვერცხლის წყალი, რამაც შეიძლება ზიანი მიაყენოს პატარა ბავშვებს. და ეს ყველა ნიუანსი გათვალისწინებული არის უძრავი ქონების კონტრაქტში და ამიტომ არის ეს კონტრაქტი ასეთი კომპლექსური და ყოველი ნიუანსის დაკმაყოფილებას, ანუ ყოველი ნიუანსის მიღწევას ქვია აქ contingencies. დაიმახსოვრეთ ეს სიტყვა. ანუ ყოველი პირობა, რომელიც არის კონტრაქტში გათვალისწინებული, არის contingency. ამიტომ აქედან გამომდინარე არის სხვადასხვა ფორმის პირობები, სხვადასხვა ფორმის contingencies. თქვენ როდესაც უძრავი ქონების შეძენაზე იმუშავებთ რეალტორთან, გაიგებთ ასეთ სიტყვებს: financing contingency, inspection contingency, appraisal contingency, lead-based paint disclosure, radon testing contingency, mold testing contingency, და ასე შემდეგ. Financing contingency არის ის პირობა, რომელიც გათვალისწინებულია, თუ რამდენი დღე გჭირდებათ იმისათვის, რომ მიიღოთ დაფინანსება. Inspection contingency არის ის პირობა, თუ რამდენი დღე გჭირდებათ იმისათვის, რომ ჩაატაროთ სახლის ინსპექცია. ამისათვის თქვენ დაიქირავებთ professionals, რომელსაც ამერიკაში ეძახიან home inspector, სერტიფიცირებული სახლის ინსპექტორი. Appraisal contingency არის შემფასებლის პირობების დაკმაყოფილების პუნქტი. ანუ
იმისათვის რომ შემფასებელი მოვიდეს ამ სახში, შეაფასოს და იმ შეფასებულმა თანხამ ან ოდენობამ დააკმაყოფილოს ის თანხა, რომელიც თქვენ შეთავაზეთ ამ გამყიდვას. ანუ ხვდებით ხო, ესე იგი შეთავაზეთ 150, შემფასებელი მოვიდა და თქვა რომ სახლი მხოლოდ შეფასდა 130-ად. ანუ წარმოშვა 20000-ის პრობლემა, რომელიც ისევ საბაბი ხდება მოლაპარაკებების ამ გამყიდველთან, კერძოდ გამყიდველის აგენტთან და თქვენი აგენტი წარმოადგენს თქვენ ინტერესებს, იმათი აგენტი იმათ ინტერესებს და მოლაპარაკება გრძელდება. როდესაც კონტრაქტი შედგენილია, მიუხედავად იმისა, რომ კონტრაქტი მოლაპარაკდა, შეიძლება ეს მოლაპარაკებები დახურვამდე გაგრძელდეს იმის დამიხედვით, თუ როგორ წარიმართა პროცესი ამ სხვადასხვა წინაპირობების დაკმაყოფილებების შესახებ. ხო, ეს contingencies, რომელზეც ვსაუბრობ, არის ზუსტად ეს, რაც განაპირობებს ამ მოლაპარაკებების გაგრძელებას, ხო? გითხარით საღებავის შესახებ, არის ასეთი mold testing contingency, radon testing contingency. Mold არის სინესტე, ალბათ გინახიათ კედლებზე, როდესაც შავი ლაქები ჩნდება სინესტის გამო. ამერიკაში აქ ძალიან დიდი პანიკა ამის შესახებ, რომ ადამიანებს აქვს ალერგია. თუ დამტკიცდა, რომ ამ სახლში არის ეს სინესტე, მაშინ მყიდველი როგორც წესი მოითხოვს ამ ხარვეზის შესწორებას და აღმოფხვრას. და ასევე არის, რა თქმა უნდა, radon testing contingency, რაც საკმაოდ გავრცელებულია ჩემ შტატში, იმიტომ რომ მიწიდან ამოდის რადიაქტიული გაზი, რამაც შეიძლება კიბოვანი დაავადებები გამოიწვიოს და ამ შემთხვევაში, როდესაც ეს გაზი აღმოჩენილი იქნება სახლში, ანუ ფუნდამენტიდან ამოდის, მიწიდან ამოდის, ამის აღმოჩენის შემთხვევაში მყიდველი ითხოვს, რომ ესეც იყოს აღმოფხრილი. არის სპეციალური ხელსაწყოები, სპეციალური ინსტალაცია კეთდება, რომელიც სადღაც $1000 ღირს და ხდება ამ გაზის, რადიაქტიული გაზის სახლიდან აღმოფხრა. და ბევრი რამ კალიფორნიის შტატში მაგალითად არის contingency, რომელიც ეხება, არის თუ არა ეს სახლი სეისმურად არამდგრად ზონაში, სადაც მიწისძვრები შეიძლება მოხდეს. ასევე არის contingency, სადაც აუცილებელია ჩატარდეს ტესტი იმის შესახებ, თუ ეს სახლი მდებარეობს ისეთ გარემოში, სადაც შეიძლება სხვადასხვა მწერები შემოიჭრნან თქვენ სახლში. და ну SCA შეიძლება იყოს ძალიან გრძელი. შტატიდან შტატში ეს წინაპირობები, ეს contingencies იცვლება, მაგრამ თქვენ გახსოვდეთ უბრალოდ, რომ იმის და მიხედვით, თუ რომელ შტატში მოღვაწეობთ და რომელ შტატში იძენთ უძრავ ქონებას, თქვენს უძრავი ქონების აგენტს, თქვენს რიალტორს აუცილებლად ეცოდინება, თუ რა არის აუცილებელი, რომ გაითვალისწინოს აი ამ კონტრაქტში. ყოველთვის შეეცადეთ იმ მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ ისაუბროთ, რომელიც თქვენთვის პირადად მნიშვნელოვანია. მე მყოლია მყიდველები, რომლებიც წინსწრებით მეკითხებიან, რომ აი ამ სახლში თუ ადამიანი გარდაიცვალა, მაშინ ჩვენ ამ სახლს არ ვიყიდით. არიან ადამიანები, რომელთაც აქვთ რწმენა იმაში, რომ შეიძლება გარდაცვლის შემთხვევაში ამ სახლში რაღაც სული ბუდობდეს და ეს მათ რწმენას და მათ მიდგომას ეწინააღმდეგება. ისტორია იყო ასეთი, როდესაც სახლში ორჯერ მოიკლა ადამიანმა თავი, ანუ ორი ადამიანი გარდაიცვალა და მე მქონდა ესეთი სახლი ერთხელ გამოტანილი გასაყიდად. მყიდველები, რომლებიც მე ჩემთან ერთად მუშაობდნენ, რა თქმა უნდა, მათ არ იცოდნენ ამის შესახებ. პირველი რაც გავაკეთე ის, რომ გავაკეთე disclosure, აი ეს სიტყვას დაემახსოვროთ, disclosure ნიშნავს აღიარებას. იმის შესახებ, რომ სახლს ჰქონდა ასეთი ისტორია, საბედნიეროდ ამ ადამიანებს არ ჰქონდათ არავითარი ნეგატივი იმის შესახებ, რაც მოხდა ამ სახლში და შეისყიდეს ეს სახლი და დღესაც ძალიან ბედნიერად ცხოვრობენ და ოჯახი ძალიან ბედნიერია და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ყველაფერი კარგად მიმდინარეობს მათ ცხოვრებაში, ბწკინვალე ხალხია. თქვენი აგენტი გაუგზავნის ამ კონტრაქტს გამყიდველის აგენტს და გამყიდველის აგენტი იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი დღე მიეცით ამ ადამიანს, რომ გიპასუხონ, გიპასუხებთ და პასუხი შეიძლება იყოს რამოდენიმე ნაირი. ну პირველი პასუხი, თუ ყველაფერი მოეწნება, დათანხმდებიან და მოაწერენ, ამას ქვია accepted offer, accepted offer, ანუ დამტკიცებული მიღებული წინადადება. თუ რაღაც პუნქტები არ მოეწონებათ, გიპასუხებენ უკუ წინადადებით, რომელსაც ქვია counter offer, counter offer. ამ counter offer-ში იქნება ყველაფერი აღწერილი ის, რაც არაწყობს გამყიდველს. ну фактиурат ეს იქნება ერთი ფურცელი, შეიძლება რამოდენიმე, მაგრამ აქ იქნება დაწერილი, აი ყველაფერი რაც კონტრაქტში იყო შემოთავაზებული გვაწყობს, მაგრამ
აი ეს პუნქტები არ გვაწყობს. მაგალითად, რა შეიძლება არ აწყობდეთ? ფასი, დახურვის თარიღი, დაფინანსების ხანგრძლივობა და ბევრი სხვადასხვანაირი პუნქტი შეიძლება არ აწყობდეს გამყიდველს. შეიძლება თქვენ მოითხოვეთ, რომ ავეჯი დარჩენილი იყოს სახლში. შეიძლება იმემა თქოს, რომ ჩვენ არ ავეჯს არ ვყიდით, მხოლოდ სახლი იყიდება. ესეთი რამე შეიძლება იყოს, მაგრამ ყოველთვის გაითვალისწინეთ ის, რომ როდესაც უძრავ ქონებას ყიდულობთ, შეეშვით ავეჯს, შეეშვით ჩოგბურთის ჩოგნებს და ბილიარდის მაგიდას. იყიდეთ უძრავი ქონება, იმიტომ რომ როდესაც უძრავ ქონებაზე მოილაპარაკებთ, ხშირად გამყიდველები მერე თანახმა არიან ავეჯი დატოვონ, იმიტომ რომ შეიძლება ძველია, შეიძლება აღარ სჭირდებათ, შეიძლება უფრო უჭირთ ამ ავეჯის გადატანა სხვა შტატში, იმიტომ რომ ფული უჭდებათ და შეიძლება საერთოდ უფასოდაც დაგიტოვონ. ან შეიძლება უბრალოდ მერე მოელაპარაკოთ, მაგრამ ყოველთვის პირველ რიგში შეეცადეთ იყიდოთ მხოლოდ უძრავი ქონება და ნუ დაიწყებთ მოლაპარაკებებს მაგიდებზე და სკამებზე, ხო? და ტახტებზე და ასე შემდეგ. თქვენ უნდა იყოთ მზად იმისათვის, რომ გადაიხადოთ ის, რასაც გთხოვენ, ხშირად გადაიხადოთ იმაზე მეტი, რასაც ითხოვენ, იმიტომ რომ როდესაც რამოდენიმე ადამიანი პაექრობს ერთი და იგივე უძრავი ქონების შესყიდვაზე, ხშირად ფასი უფრო მეტია, ვიდრე ის ფასი, რაფასადაც არის გამოტანილი უძრავი ქონება. მე ხშირი შემთხვევები მქონდა წელსაც, როდესაც თქვათ უძრავი ქონება იყო 150,000-ად შეფასებული და გაიყიდა 175-ად. იმიტომ რომ 3, 4, 5 მყიდველი ერთ დროულად ცდილობდა აუქციონის პრინციპით, ვინც უფრო მეტი შემოსთავაზა და ვინც უფრო კაი პირობები, იმან მოიპოვა ამ სახლის შესყიდვის უფლება. იმედია, როდესაც გამყიდველი ყველა წინადადებას განიხილავს, თქვენი წინადადება იქნება საუკეთესო. იმედია, თქვენ შეიძენთ ამ სახლს და გახდებით ბედნიერი სახლის მფლობელი. ამის შემდეგ უკვე თქვენი რეალტორი და title company არის an escrow company, სტატის მიხედვით არის ის კომპანია, რომელიც აკეთებს დახურვის პროცესის კოორდინაციას. მოლაპარაკების დასრულებიდან, როგორც წესი, გადის სადღაც 30-დან 60 დღემდე, არც თუ ისე იშვიათია, შეიძლება 3 თვეც დასჭირდეს იმას, რომ დაიხუროს სახლი. Ну, რა ხდება ახლა დახურვაზე? ჩემ შტატში მიდიხართ დახურვაზე, თქვენი ბანკირი და თქვენი რეალტორი არის თქვენთან ერთად, ამ ხალხის თანხლებით მიდიხართ დახურვაზე და თქვენ მოგაქვთ ფული, ანუ დაფინანსება და გამყიდველს მოაქვს უკვე გასაღები. მოაწერთ თქვენს დოკუმენტებს, როგორც წესი მყიდველი უფრო ბევრ დოკუმენტს აწერს ვიდრე გამყიდველი და მერე გამყიდველი მოაწერს დოკუმენტს ხელს, რის საფუძველზეც თქვენთან გადმოდის უკვე ამ უძრავი ქონების title არის საბუთი, რომელიც მფლობელობას ადასტურებს და ამის შემდეგ უკვე თქვენ ხდებით ამ ბინის მფლობელი. გასაღებები გაქვთ დახურვის მომენტში, როდესაც თქვენი ფული გადაირიცხება გამყიდველთან და გასაღები გადმოვა თქვენთან, თქვენ შეგიძლიათ უკვე შეხვიდეთ თქვენ სახლში. ასე რომ ჩემო კარგებო, იმედია თავი არ მოგაბეზრეთ ამ უძრავი ქონების შესყიდვის პროცესზე საუბრით, მაგრამ როდესაც თქვენ დააპირებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში უძრავი ქონების შესყიდვას, შეიძლება სულ ცოტა მაინც დაგეხმაროთ ეს ჩემი ჩანაწერი აი ამ პროცესის საკმაოდ იოლად გადალახვისათვის, ხომ? და იმედია, რომ თქვენ ისე კარგად იქნებით, ისე მაგრად იქნებით, რომ შეიძენთ ბევრ უძრავ ქონებას, იქნებით სულიერად და მატერიალურად ძალიან დიდრები, იქნებით წარმატებულები, გადასცემთ თქვენ შვილებს უკეთეს ცხოვრებას, იმ ყველაფერს, იმ ყველა წარმატებას, რასაც ამერიკაში მიაღწევთ, იმ ყოველ სიმდიდრეს, რასაც ამ ქვეყანაში მიაღწევთ. იმედია, ადრე თუ გვიან ჩვენ ყველა ჩვენ საყვარელ ქვეყანას, საქართველოს დავუბრუნებთ. დროებით.